მოსწავლეთა 77% ამბობს, რომ სკოლაში მისვლისას შეა. აქედან 42% შიმშილის განცდას ხანდახან, ხოლო 35% ყოველდღე განიცდის. საქართველოს მასშტაბით სკოლებში სასწავლო პროცესი 15 სექტემბერს განახლდა. სკოლის დაწყებასთან ერთად კვლავ აქტუალურია მოსწავლეებისთვის უფასო კვების მოდელის დანერგვის საკითხის განხილვა. მაგალითად, გასულ წელს უფასო კვება სკოლებში ეს დაპირება წინასაარჩევნოდ, როგორც ქართულმა ოცნებამ, ისე ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმაც გააჟღერეს. თუმცა სასწავლო წელი ისე დაიწყო, რომ კვების პროგრამა სკოლებში არ დანერგილა. უფასო, ჯანსაღი და სრულფასოვანი კვება არის ბავშვის უფლება და არა ფუფუნება. მოძრაობა ხმამ კამპანია სკოლებში საყოველთაო უფასო კვების შესახებ გასული წლის ოქტომბერში წამოიწყო და დღემდე აქტიურად აგრძელებს საკითხის მხარდაჭერას. უფასო კვების მოდელის დანერგვას გარდა იმისა, რომ ის ბავშვის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესი კომპონენტია, აგრეთვე თანახლავს არაერთი ისეთი დადებითი ფაქტორი, როგორიცაა ადგილობრივი და ეროვნული წარმოების სტიმულირება, სოფლის მეურნეობის განვითარება თუ სხვა. უფასო სასკოლო კვება ეს არ არის ისეთი პროგრამა, რომელიც სახელმწიფოსგან მხოლოდ დანახარჯს მოითხოვს. და ეხა ამას ახსნი რას გულისხმობ, ხო? ხშირად აი ამ უფასო სასკოლო კვებას ხშირად უწოდებენ ორმაგი მოგების პოლიტიკას. სახელმწიფო იცავს ბავშვებს, ანუ სოციალური დაცვის ღონისძიება არის უფასო ბავშვთა კვება. მეცაც გეტყვით, ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო გავრცელებული სოციალური დაცვის ღონისძიება. 161-ზე მეტ ქვეყანაში ჩვენ გვხვდება ამა თუ იმ ფორმით უფასო სასკოლო კვება. მეორე, ეს არის განათლების განვითარების, ბავშვების სწავლის უნარის განვითარების გაუმჯობესების მექანიზმი, ხო? ანუ ეს უკვე მართლა მეცნიერულად დადასტურებული ეჭმიუტანელი სიმართლე არის, რომ შეიძლება ბავშვი ვერ სწავლობს. ბავშვი, რომელიც სათანადო ჯანსაღს აკვებს ვერ იღებს, ის მას სწავლის უნარი უკვე იჭდება. ხო? თქვათ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ბავშვების დაბალ მოსწრებაზე საქართველოში, ხო? ამ დროს ყველაფერს ახსენებენ ბავშვთა შიმშილის გარდა. მესამე საკითხი ეს არის, რომ უფასო სასკოლო კვებას შეუძლია ადგილობრივი ეკონომიკის გამოცოცხლება. აქ იდება ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი, რომ საკვები უნდა იყოს ადგილობრივი. სოფლის მეურნეობის საკვები, რომელიც გამოიყენება მოსწავლეების გამოსაკვებად, უნდა იყოს ადგილობრივი, ხო? სხვათა შორის, როცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჯერ კიდე რუზველტის დროს დაიწყო უფასო სასკოლო კვება სკოლებში, ხო? მიზანი, იცით რა იყო ამ პროგრამის? ერთი იყო მოსწავლეების სოციალური დაცვა და მეორე ადგილობრივი სოფლის მეურნეობის განვითარება. ქვეყნებში, სადაც უფასო სასკოლო კვება დაინერგა, მცირდება სკოლის მიტოვების მაჩვენებელი, იზრდება სკოლაში დასწრების მაჩვენებელი, ამცირებს გადამეტებულ სიმსუქნეს. კვლევის ფარგლებში, რომელსაც რამდენიმე დღეში გამოვაქვეყნებდა, რომ ის ფარგლებშიც მასწავლებლები გამოუკითხეთ, ხო? მასწავლებლებმა ეს ძალიან ეჭმიუტანელი საკითხი არის, რომ როდესაც ბავშვი ან გაფანტულია ყურადღება, ან კონცენტრაცია უჭირს, ან შეუძლოდ ხდება სკოლაში, პირველი რასაც მასწავლებელი ეკითხება, შეერი ხარ, ეს არის. და მასწავლებლებმა ჩვენ გვითხრეს, რომ ხშირად უკვე აღარ ვეკითხებით ამას, იმიტომ რომ იგულისხმება, რომ შივრები არიან. მასწავლებლები ხსენებენ შემთხვევებს, როდესაც სასწრაფოს გამოძახება გახდა საჭირო და როდესაც კაფიო გახდა მასწავლებლებისთვის, რომ პრობლემა შიმშილი იყო ბავშვის და არა თქვა სხვა ტიპის ჯანმრთელობის პრობლემა. სოფლის მასწავლებლებმა ჩვენ თალაპარაკში ახსენეს, რომ შესაძლოა ჭადი და ყველი მოსწავლე სახლში კონდეს, მაგრამ ისინი ვერ იღებენ სათანადოდ დაბალანსებულ ჯანსაღს აკვებს, რომელიც მოსწავლის გონებრივი უნარების განვითარებისთვის, სწავლის უნარების გაუმჯობესებისთვის არის მნიშვნელოვანი, ხო? რეალურად რაზეც ეს მასწავლებლები საუბრობდნენ, ხო? ამას შესაბამის ლიტერატურაში ეძახიან ფარულ შიმშილს, ანუ შესაძლოა ასე ვთქვათ, სახეზე არის იყოს ის შიმშილი, რომელიც ჩვენ გვახსენდება შიმშილის ხსენებისას, მაგრამ იყოს ფარული შიმშილი, როცა მოსწავლე ვერ იღებს სათანადო საკვებს, ისეც როგორიც მისი განვითარებისთვის არის საჭირო. მაგრამ ისეც არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ პრობლემა ფარული შიმშილი არის საქართველოს სკოლებში. პრობლემა არის შიმშილი, რასაც ჩვენ აქ გულისხმობთ, იმიტომ რომ, როდესაც ბავშვი ამბობს,
ყოველ დღე შიმშილის გრძნობა მაქვს, აი გამოკითხვაში, რომელზეც მე დასაწყისში ვახსენე, ხო, კითხვა ესე დაუსვეს, რომ გაქვთ თუ არა შიმშილის გრძნობა სკოლაში და როცა ამაზე ბავშვი ამბობს, რომ ყოველ დღე აქ შიმშილის გრძნობა, აქ ფარულ შიმშილზე ვერ ვილაპარაკებთ, ხო? საქმე გვაქვს შიმშილთან. მრავალი კვლევა მოწმობს, რომ სკოლებში კვებას ბავშვთა აკადემიურ მოსწრებაზე, საგანმანათლებლო პროცესში ჩართულობაზე, ზრდა განვითარებასა და ჯანმრთელობაზე დადებითი გავლენა აქვს. ბავშვი, რომელიც მშიერია, ვერ ახერხებს იყოს მობილიზებული და მოტივირებული იმისთვის, რომ ისწავლოს. საზოგადოება სამად გავყოთ, ხო, უხეშად. უფრო შეძლებული ნაწილი და საშუალო კლასის საკმაოდ დიდი ნაწილი ცდილობს, რომ ბავშვები ატაროს უფრო მეტად კერძო სკოლებში, ხო? ამ კერძო სკოლებში ძირითადად არის ასევე კვება უზრუნველყოფა. მეორე ნაწილი, ეს არის საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც შეუძლია საკუთარ შვილს გაატანოს ჭამის ფული სკოლაში. და ეს არ არის, ხო, დიდი თანხა და შესაბამისად ეს თანხა მან შეიძლება მისცეს ბავშვს. და აი აქ უკვე როცა ეს არის საჯარო სკოლა და იქ ხდება ბავშვი, რომელსაც არ აქვს ჭამის ფული და ბავშვი, რომელსაც აქვს ჭამის ფული, ხო? აქ უკვე სცენარის განვითარების ორი ვარიანტია. ვარიანტია, რომ პატიჟებს, უხეშად რო ვთქვა, ხო, ან უყობს მას ამ საკვებს, რაც ნებისმიერ შემთხვევაში არ არის კარგი, თუ ეს, ასე ვთქვათ, მუდმივად გრძელდება, ხო, რაღაცა დამოკიდებულებას და ასე შემდეგ ქმნის უხერხულობას თუ სხვა, ან მიირთმევს ერთი ბავშვი, ასე ვთქვათ, და მეორე უყურებს, რაც ასევე არ არის კარგი. ხო, შესაბამისად, აი სკოლის და უფასო კვების შემოღება სკოლაში საშუალებას მოგცემს, რომ გქონდეს აი ეს სოციალური უთანასწორობა დაძლევა. მინდა გავიხსენო, დაახლოებით ალბათ ერთი 10 წლის წინ იყო, ხო, ეს 2012 წელს, როცა დაიწყო საუბარი საბავშვო ბაღების უფასო კვებაზე. მე მაშინ ძალიან ბევრი მესმოდა, რომ ეს კვება იქნება რთულა დასაწყები სისტემისთვის, იქნება ძალიან ძვირი. სხვათაშორის ასე იყო ლაპარაკიც, როცა იყო საუბარი სავალდებულო რაღაცა იმაზე, რომ ცხელი წყალი ყოფილიყო საბავშვო ბაღებში და ასე შემდეგ, ხო? ანუ არგუმენტები, რომელიც ეხება ფინანსების ვერმოძიებას, სიძვირეს, ინფრასტრუქტურის გაუმართაობას, ეს არგუმენტები გასაგებია, მაგრამ გადასალახავია. ეს ანუ პრობლემა არის არა ის, თუ სადვიშოვოთ ფული, მე დარწმუნებული ვარ ის თანხები, რაზეც არის საუბარი, ხო, დაახლოებით 50-100 მილიონის ფარგლებში, ხო, წელიწადში. ეს არ არის იმხელა თანხა, რომ განათლების სისტემაში ან ჯანდაცვის სისტემაში და ზოგადად ქვეყანაში ამ თანხის გამოძებნა ვერ მოხერხდა. იყო კოოპერატივების მხარდაჭერის პროგრამა, ხო, სოფლის მეურნეობის და ასე შემდეგ, და გასაღების ბაზრები ამ ტიპის საწარმოებისთვის ძალიან რთულად მოსაძიებელია, ხო? მე ყოველას უხდება რაღაცა მაღაზიის ფართის პოვნა თბილისში და ესე დიდ ქალაქებში და იქ გასაღება და ასეთ შემთხვევაში სკოლა პრინციპში ყველა დასახლებულ პუნქტშია და უკვე იარსებებს თუნდაც მინიმალური, მაგრამ ის ადგილი, რომელიც ამ ადგილზე წარმოებულ პროდუქტს შეიძლება. ჩვენ ვალდებული ვართ ვიზრუნოთ, რომ დავიცვათ ბავშვების უფლებები და რომ ბავშვები არ იყვნენ მშივრები. და თუ ჩვენ მეგულისხმობ საზოგადოებას და სახელმწიფოს, ამისი უზრუნველყოფა არ შეგვიძლია, მაშინ აბა ინფრასტრუქტურის განვითარება ან გარეგანათების მოწყობა იქნება თუ გზების მოასფალტება, ნუ რა თქმა, ხო? სრულფასოვანი და ჯანსაღი კვება, განსაკუთრებით სასკოლო ასაკში, უდიდეს გავლენას ახდენს ბავშვის მომავალზე, როგორც ფიზიკური, ისე მენტალური კუთხით. შესაბამისი ვიტამინების, მინერალებისა და ორგანიზმის ჯანსაღი ფუნქციონირებისთვის საჭირო კალორაჟის დეფიციტი მოზარდის განვითარებას ერთი ორად აფერხებს. ბავშვთა ასაკში და მოზარდისთვის მთავარი არის სწორი კვება. და ამ პერიოდში იწყება ორგანოების ჩამოყალიბება, იწყება ზრდა. შესაბამისად, ორგანიზმი რო ნორმალურად გაიზარდოს, რო არ შეიქმნას რაიმე პრობლემები, ნებისმიერ სახის პრობლემას გულისხმობ, არა მარტო ორგანული, სხვადასხვა ორგანოების მხრივ, არამედ მენტალური პრობლემები, ამისთვის აუცილებელია სწორი კვება.
განსაკუთრებით როდესაც მოზარდი არის სკოლაში, ვინაიდან გონებრივი დატვირთვა მოიხმარს უფრო მეტ კილოკალორიას, ენერგიას, ვიდრე ზოგადად ფიზიკური დატვირთვა. შესაბამისად, ჩვენ ეს კალორაჟი უნდა შევავსოთ და უნდა შევავსოთ სწორი კვები. რას გულისხმობს სწორი კვების პრინციპები? პირველად უნდა შევთანხმდეთ, ეს არის ენერგეტიკული ფასეულობა, ეს არის ცილა, ცხიმი, ნახშირწყლები. რაც უნდა იყოს ადეკვატურად და თანაფარდობით მიღებული. გარდა ამისა, აქვე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება უჯრედის მინერალურ მარილებს. განსაკუთრებით მოზარდებმა ყურადღება უნდა მიაქციოს მშობლებმა, რომ რაციონი შედგებოდეს საუზმე, სადილი და ვახშამი. რაც შეეხება ხილი, აი დამატებითი რაღაცა უნდა მოხდეს, მიწოდება ბავშვისთვის კვების შუალედებში. საუზმე ეს არის მთავარი რაციონი. შემდგომ უკვე, აი შემდგომ ეტაპზე, თუ ბავშვი არის გარკვეული პერიოდის სკოლაში და იქაც არ მიიღო საკვები, შეიძლება განუვითარდეს, ესე ვთქვათ, ყურადღების დეფიციტი. აქ უკვე შეიძლება ჩაერთოს ისეთი ჰორმონები, როგორიც არის ინსულინი. შეიძლება გამოიწვიოს გუნებაგანწყობის შეცვლა, შეიძლება აგრესიულობა მოიმატოს, შეიძლება გამოიწვიოს ასევე ძილიანობისკენ მიდრეკილება, შეიძლება ამან განაპირობოს მახსოვრობის უნარის დაქვეითება, განაპირობოს აი არააქტიურობა სკოლაში, ვინაიდან აქვს უკვე მოთხოვნილება საკვების, ვერ ღებულობს საკვებს. ამიტომ უნდა იყოს უზრუნველყოფილი, ან უნდა წამოვიდეს ისეთი ტრადიცია, რომ ბავშვ სკოლაში გავატაროთ ლანჩბოქსები, რომ აი ეს შესვენებაზე კონდეს დაუშვათ აი კვების საშუალება, ან სკოლამ უნდა იზრუნოს, რომ რაღაც ესე ვთქვათ ბუფეტების სახით, ან რაღაც საკვები პროდუქტების სახით სკოლაში ბავშვისთვის უნდა მოხდეს მიწოდება საკვების, რომ ბავშვმა ადეკვატურად შეძლოს თავის ძირითადი ფუნქციის, სწავლის ფუნქციის შესრულება სკოლაში. ვინაიდან ძირითადად ყველა სკოლასთან რომ დავაკვირდეთ, არის ფასტფუდის ბუფეტები გახსნილი, თუ ბავშვ მშობელი აჭანს თანხას, რომ შეუძლია ეს იყიდოს, თუ აქ მშობელს ამის საშუალება, ყიდულობს, მაგრამ ესეც არის ძალიან მავნებელი, ვინაიდან აი ეს სწრაფი კვება, ეს ძირითადად ერთფეროვანი საკვებია აქ წარმოდგენილი. შესაბამისად, სამომავლოდ ამას მივყავართ ისეთი პრობლემის შექმნამდე ბავშვებში, როგორიც არის სიმსუქნე, როგორიც არის უკვე აი სხვა ნივთიერებათა ცვლის დარღვევა, კუჭნაწლავის პათოლოგიის განვითარება. ამიტომ ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ აი ამ საკვებთან, თორემ ისე შეიძლება შეიქმნას სამომავლოდ, აი მოზრდილობის პერიოდში შეიძლება ბავშვი ექნას ძალიან დიდი პრობლემები, როგორც აი გასტრიტის თვალსაზრისით, კუჭის წყლის თვალსაზრისით, ასევე შეიძლება ეს გახდეს ჰიპერინსულინემიის წონაში მომატების საწინდარი, რაც შემდგომში ეს არის პრედიაბეტი და შეიძლება ეს შემდგომში რაღაც დიაბეტის გამვითარებასაც შეუწყოს ხელს. საქართველოში არსებული სოციალური ფონის გათვალისწინებით ხშირად ოჯახების დიდ ნაწილს ფიზიკურად არ აქვს იმის ფინანსური შესაძლებლობა, რომ ბავშვი სკოლაში ნასაუზმევი გაუშვას, ან მას თუნდაც მცირეოდენი თანხა გაატანოს კვების უზრუნველსაყოფად. გამომდინარე აქედან, სკოლაში უფასო კვების მოდელის დანერგვა, გარდა ბავშვის საუკეთესო ინტერესის დაცვისა, ეკონომიკური უთანასწორობის შემცირებას შეუწყობს ხელს. აუცილებელია ჩემის აზრით, ბავშვმა იკვებოს სწორად, ჯერ ერთი პირველ რიგში სწორად უნდა იკვებოს და ყველა მესამე გაკვეთილის შემდეგ, რა თქმა უნდა, ბავშვი არის ენერგიული და ენერგიას როცა ხარჯავს, ეს უნდა შეიცვალოს, ხო? ჩიერი ტვინი ვერ მუშაობს ჩემის აზრით. მეტომ ბავშვი ვერ იაზროვნებს სათანადოდ. რომ როცა შია იმას, ხო, ფიქრობს ალბათ რაიმე მიირთვას, ხო? და ამიტომ თუ გინდათ უბრალო რაღაც რო იყოს, თუ გინდათ კბილეული სახით ან რაღაც ისეთი წამახალისებელი, აი შეიძლება რომ ბავშვ წაადგეს აგი. მის ჯანმრთელობასაც და რა თქმა უნდა ტვინიც კარგად იმუშავებს და უფრო მეტად მოусმენს და აქტიური იქნება ჩემის აზრით ბავშვი გაკვეთილზე. დღევანდელ დღეს რო შევხედოთ, ბავშვი ძალიან დიდ დროს ატარებს სკოლაში. რაზეც ხელი არ მოიუწყდებათ, ამ ეტაპზე არის კვება, სადაც ხშირ შემთხვევაში ბავშვი სკოლიდან ძალიან მშიერი მოდის, ან თვითონ საგოკვეთილო პროცესშიც კი უკვე განიცდის ამ გრძნობაში იმშილს. გარანტირებულად საქართველოში ყველა ბავშვი სკოლის დღეებში მაინც იყოს გამოკვებული, ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა. როგორც მშობელი შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი შვილი ჯერ ძალიან პატარაა და პირველ კლასელია და დიდ დროს არ ატარებს სკოლაში, მაგრამ როდესაც გაიზრდება და უფრო მეტი ექნება დატვირთვა, მიკროფონ ძალიან კომფორტული იქნება, თუ ის საგაკვეთილო სივრცეში მშიერი არ იქნება, ყურადღება ამის გამო არ გაეფანტება და ასე ვთქვათ, ვინმე ორგანიზებას გაუკეთებს მის კვებას და არ იქნება გამოკვებილი, თქვა, აი ესეთი
საკვებით, რომელიც ხელმისაწვდომია ბუფეტში ან მაღაზიებში გარშემო და ამით არ გაიფუჭებს ჯანმრთელობას. ეს უფასობა, ეს ძალიან დიდი ქველმოქმედება იქნება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სკოლის 60% ბავშვი შეიძლება შერიცმოდეს სკოლაში. ეს ძალიან ქველმოქმედება იქნება, ვინც ამას გაუძღობა. და რა თქმა უნდა, 1, 2 თუ 3 კაპიკით მაინც ადგება ოჯახს, რაღაცა არის და ბავშვი მაინც ნორმალურად დაკმაყოფილებული არის და ეს ყველაფერი იმოქმედებს ბავშვის სრულ ზრდაზე. შიმშილი მაინც მოქმედებს ბავშვზე, საერთოდ მისი კუჩის მოქმედებაზე და ყველაფერზე. ძალიან კარგი იქნება, მე ვესალმებით, ხოლო ეს უნდა იყოს ძალიან კონტროლის ქვეშ. საქართველოში ბავშვები შიმშილობენ. მათი დიდი ნაწილი განიცდის შიმშილს ხანდახან ან ყოველ დღე, მაშინ როცა ისინი საკლასო ოთახში სწავლის პროცესში უნდა იყვნენ ჩართულები. სანამ ბავშვების აკადემიურ მოსწრებას, მათ მიერ ჩაბარებულ გამოცდებსა და ბევრ სხვა საკითხს საქილიკოდ გავხდით, უნდა გვახსოვდეს, რომ მშიერი ბავშვი ვერ სწავლობს.